3 წელი არ მომენდე 29 ჯერა. ვინ ისრულებს დღეს თავისი 3 წლის ოცნებას? ვინ ისრულებს? ქაი აქ. იჯდება დღეს პატარა წერტილი. უნდა დავსვა და თქვენ ცოტა წაგიყვანოთ. ესე იგი ხალხო, ჯერ დედა ჩემმა წამიყვანა ანალიზებზე და ეს იყო ჩემი პირველი ჯიჯგვნა. ნუ ჯამთელი ვარაფერი არ გამიკვირდა. და აქ უკვე მოვედი ჩემი ოცნების ადგილას, ომარ ხიზანიშვილის 30 ნომერში. უსაყვარლესი, უმყუდროესი გარემო იყო და კიდევ უფრო თბილი და საყვარელი იყო თვითონ პირს. აი აქ უკვე რკინა გამიყარეს ზღვირში. ხო და რავი, ეს შექმნება საერთოდ აღარ მახსოვს, როგორი იყო. უფრო კი აქ უკვე დამიმუშავა და თან ამიხსნა რა და როგორ უნდა გამეკეთებინა და თქვენ ხედავთ ჩემს ბუნებრივ რეაქციას და ეს ის მომენტია, სადაც თვალებზე მეტყობა ყველაფერი. ეს საყვარელი კადრი თურმე ჩემს ტელეფონს გადაუღია და ჩავსვი და აქ ხედავთ უკვე რა ბედნიერი გამოვდივარ იქიდან. ამ წამსაც ვერ ვიჯერებ, რომ ეს რაღაცა ჩემს ზღვირზე სკუპია. ეხლა მოვედი სახლში რა და სარკეს ვერ ვეფხიკები ხალხო, ანუ მე არის ის როგორი პანიკიორი ვარ ხალხო, უძალიანესად და ეს რო ესე მარტივად გადავიტანე. ძალიან ტკბილი და ძალიან საყვარელი გოგო იყო ის, ვინც გამიხვრიტა და თავი ძალიან კომფორტულად მაგ გოგომ მაგრძნობინა რა და შეხედეთ ხალხო, რა ლამაზი ბეჭედი მაჟუქა. აი ეს ჩემია ეს. აი ძალიან მომწონს.